tarjimnis mier Germanis kanclerii sitqebis ganskhvebula targnas politikuri shepasebebi moqva. Ხედავთ რომ ამ პროექტის ადამიანები სადაც კი ხელი მიუწვდებათ ყველგან ცდილობენ რომ შეგნებულად მაქსიმალურად დააზიანონ საქართველოს და საქართველოს სახელმწიფო ინტერესები და ჩვენ ეს დავინახეთ კონკრეტულად თქვათ აი ამ ქართული წარმოშობის მაგრამ პროექტის მოქალაქის მიერ გაკეთებული არასწორი თარგმანი მას იმის რო იტყვიან სითავხედეს კი ყოფნის იმიტომ იციან რომ სალომესნაირი ასე თქვათ შემწყალებლები ყავს ქვეყნის გარეთაც და ქვეყნის შინითაც და ესეთი ტიპის ყოვლად გაუგონარი რამ ჩაიდინოს, როდესაც ოფიციალური პირის სახელმწიფოსში პირველი პირების გამონათქვამები პირდაპირ ეთერში დამახინჯებით გადმოსცეს. Ეს არის სიმპტომატური, ანუ არა რუსულ კანონს, როდესაც შეუძლიათ რომ აბსოლუტურად ყველაზე უფრო ევროპულ და ჰუმანურ და გამჭვირვალე კანონზე, აი ესე იძახონ უტიფრად, ხო? აი ამ უტიფრობის გამოხატულება ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ რა დონეზე შეიძლება იყოს ასული.